უცხოეთის ამბები, ტაჯიკეთის მთიანი, ბადაშხანის ავტონომიური ოლქი, სამოქალაქო ომის ზღვარზეა, სამთავრობო ძალებსა და ბანდფორმირებების მებრძოლებს შორის შეარაღებული დაპირისპირება მიმდინარეობს. ტაჯიკეთის მთავრობა უსაფრთხოების სამსახურის მაღალჩინოსნის კვლობაში ეჭვმიტანილი ბანდფორმირებების წევრების დაკავებას ცდილობს. ბრძოლაში ჩართულია მძიმე ტექნიკა და ავიაცია. მთიანი ბადაშხანის რეგიონში ვითარება უკიდურესად დაძაბულია. ბოლო ინფორმაციით, ქალაქ ხოროგიდან, რომელიც ადმინისტრაციული ცენტრია, მშვიდობიანი მოსახლეობა გარბის. უკვე მეხუთე დღეა ბანდფორმირების წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი სპეცოპერაცია მიმდინარეობს. სამთავრობო ძალები ოპოზიციური სამხედრო დაჯგუფების ყოფილი საველე მეთაურის ტოლიბ აიმბეკოვის შეპყრობას ცდილობენ, რომელიც რამდენიმე დღის წინ უშიშროების სამართველოს უფროსის მკვლელობაშია ეჭვმიტანილი. დაღუპულთა შესახებ ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება. ხელისუფლების განცხადებით მშვიდობიან მოსახლეობაში მსხვერპლი არ არის. საპირისპირო სამტკიცებს ოპოზიცია. ამ შეიარაღებულმა კონფლიქტმა შესაძლოა ტაჯიკეთის სახელმწიფოს დაშლაც კი გამოიწვიოს. ჩვენი ინფორმაციით, დღეისათვის ორივე მხარეს მსხვერპლის რაოდენობა 200 ადამიანს აჭარბებს. კონფლიქტს კი ბოლო არ უჩანს. ხელისუფლება მეამბოხეებს ნებაყოფლობის ჩაბარება და მკვლელობაში ეჭვმიტანილების გადაცემა შესთავაზა, რაზეც აიმბეკოვი უარს აცხადებს. არაოფიციალური ინფორმაციით, ყოფილი საველე მეთაური დამატებითი ძალების გადმოსაყვანად ავღანეთში გადავიდა. მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული მოლაპარაკებები იარაღის მუქარის ქვეშ. სამთავრობო ძალები დაუყოვნებლივ კაპიტულაციას ითხოვენ. ასეთ ვითარებაში არ შეიძლება საუბარი იყოს არანაირ მოლაპარაკებებზე. მთიანი ბადაშხანი პამირის მთებში მდებარე ავტონომიური ოლქია. 250,000-იანი დასახლება ავღანეთს, ჩინეთსა და ყირგიზეთს ესაზღვრება. ტაჯიკეთის ერთ-ერთ ყველაზე ღარიბ რეგიონში მაღალი უმუშევრობის დონე და მასობრივი მიგრაცია. 1990-იან წლებში სამოქალაქო ომის დროს მთიანი ბადაშხანი ოპოზიციის მთავარი საყრდენი იყო. ცენტრალური ხელისუფლება მთიან რეგიონს დღემდე ვერ აკონტროლებს. სირიის სამთავრობო ჯარებმა ალეპოზე შეტევა განაახლეს. ოპოზიციის მონაცემებით ქალაქში გამაგრებულ ამბოხებულებს ვერტმფრენებიდან ბომბავენ. შეერთებულმა შტატებმა შეშფოთება გამოთქვეს, რომ ასადის რეჟიმი ალეპოში სასაკლაოს მოწყობას გეგმავს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის განცხადებით, ქალაქთან ტანკების, თვითმფრინავებისა და ვერტმფრენების მოზიდვა მსხვილ მასშტაბიან სამხედრო ოპერაციაზე მიუთითებს. სირიელი ამბოხებულები ტანკების მოლოდინში პოზიციებს ამაგრებენ და იარაღსა და მედიკამენტებს იმარაგებენ. 2 მილიონიანი ქალაქი ალეპო სირიის სავაჭრო დედაქალაქად ითვლება. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის ვიქტორია ნულანდის განცხადებით, კონფლიქტი სირიაში ახალ სტადიაში შევიდა. ალეპოში განხორციელდა საჰაერო იერიშები. ასადის საბრძოლო თვითმფრინავებმა დაბომბეს ქალაქი. გვაქვს უტყუარი მონაცემები სატანკო კოლონის მიერ ქალაქზე თავდასხმის გეგმის შესახებაც. ასადის არმია არც ლტოლვილებს ინდობს. 8 წლის სირიელი ბიჭუნა ასადის ჯარისკაცებმა იმ დროს მოკლეს, როდესაც ის ოჯახთან ერთად იორდანიის საზღვარზე გადადიოდა. ბიჭუნას დედა ამბობს, რომ ბავშვს გზაზე ესროლეს. სირიის არმია მაშინ გვესროლა, როდესაც იორდანიის საზღვარს კვეთდით. ბავშვს თავში ესროლეს. იორდანელი თვითმხილველი ალი კასემი ამბობს, რომ იორდანიის ჯარები სირიის ძალებს დაუპირისპირდნენ. ასადის სამხედროები ლტოლვილებს მისდევდნენ. სროლისას ორი იორდანელი სამხედროს დაიჭრა. სირიელი ლტოლვილების ჯგუფი ბავშვთან ერთად იორდანიაში მოდიოდა, მაგრამ ბავშვს ესროლეს. ის ავადმყოფოში გადაიყვანეს, თუმცა გვიანი იყო. იორდანიის არმიამ სხვა ლტოლვილების დასაცავად ცეცხლი გახსნა. სააგენტო ფრანც პრესის სირიის სპეცსამსახურის თანამშრომელზე დაყრდნობით იტყობინება, რომ ალეპოს მისადგომებთან მასირებული კონტრშეტევისთვის ასადის სპეციალური დანიშნულების ძალების გადასროლა გრძელდება. ოპერაციის დაწყებას დღე-დღეზე ელიან.